ჭუბერზე თქვენ გაქვთ საკუთარი თვალით ეს ყველაფერი ნანახი და თქვენ თავადვე აშუქებდით ამ ყველაფერს მაშინ როგორ ფიქრობდით როდესაც ამ კადრებს აჩვენებდით საქართველოს და შემდეგ უკვე ეს კადრები ნახა მთელმა მსოფლიომ მაშინ ფიქრობდით რომ შეიძლებოდა დამდგარიყო დრო როცა თქვენ საჭირო ჩათვლიდით სწორედ იმ ოკუპანტ ქვეყანასთან გესაუბრად პოლიტიკურ ენაზე რომელმაც დაბომბა აფხაზეთი და საიდანაც თქვენ მოდიოდით სხვებთან ერთად და იღებდით იმ ტრაგედიას რა ჭუბერში ხდებოდა. როცა მე მოვდიოდი ჭუბერის გზაზე, სწორედ იმ დღეებში და იმ წუთებში ვფიქრობდი იმაზე, რომ აუცილებლად ფსოუს ხიდიდან წავიყვანდი რეპორტაჟს და ვისაუბრებდი იმაზე, რომ აღსდგა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. და ჩვენი თაობის მისია, ჩვენი თაობის ფუნქცია არის არა იზოლაციის გამოცხადებაში, იზოლაციონალისტური პოლიტიკის პროპაგანდაში, არამედ მოქმედებებში, იმისათვის, რომ რეალურად გავამთლიანოთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენ ბოლო წლების მანძილზე ვცხოვრობთ სააკაშვილის იდეოლოგიის წნეხის ქვეშ და ეს იდეოლოგია, რაც გვეუბნება, არ უნდა ილაპარაკო, არ უნდა მოიხაზოს ინტერესთა სფეროები, თუ ვინმე ილაპარაკებს რუსებთან, ეს ნიშნავს იმას, რომ ის არის მოღალატე, ის არის აგენტი და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა დავანგრიოთ ეს სტერეოტიპი, ჩვენ უნდა დავანგრიოთ ეს იდეოლოგია, იმიტომ რომ ამ იდეოლოგიამ ჩვენ არაფერი სასიკეთო არ მოგვიტანა. ამ იდეოლოგიის შედეგად სწორედ სააკაშვილმა ჩააბარა ჩვენი ქართული მიწები, მოპირისპირებ ხარეს და სწორედ სააკაშვილმა გაყიდა სამშობლო და სწორედ სააკაშვილმა დათმო 200-ზე მეტი სოფელი ცხინვალის რეგიონში და ეს იყო მისი მთავარი მიზანი, რომ დაშლილიყო, განადგურებულიყო ჩვენი ქვეყანა და ამ იდეოლოგიის ქვეშ ჩვენი მთავარი მიზანი არის ეს სტერეოტიპი დაინგრეს ქვეყანაში, რომ არ არის დიალოგი საჭირო. პოლიტიკური დიალოგი მას შემდეგ, რაც სააკაშვილის რეჟიმი მოვიდა ხელისუფლებაში, არ ყოფილა. არის სხვადასხვა ფორმატი, ჟენევის ფორმატი, რაც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. კარასინი აბაშიძის ფორმატი, რაც არ არის პოლიტიკური ფორმატი, მაგრამ კარგია, ამ ფორმატამაც უნდა იფუნქციონიროს. მიდის აქციების, საპროტესტო აქციების საოკუპაციო ზოლთან, ეს აქციებიც მნიშვნელოვანია. ყველა მიმართულებით უნდა ხდებოდეს მოქმედებები იმისათვის, რომ ჩვენ გავაპროტესტოთ საზღვრის გადმოწევა. მეორე, პოლიტიკური დიალოგის ფორმატში ვიმოქმედოთ, რომ მოიხაზოს, კიდევ ერთხელ ვამბობ, კონკრეტული ინტერესები და ჩვენი დელეგაცია, ჩვენი პარტიის წარმომადგენლობა სწორედ იმიტომ ჩადის რუსეთის სათათბიროში, რომ ჩვენ დავდოთ მაგიდაზე ჩვენი ინტერესების სფერო. ეს არის შეიძლება მიპასუხეთ, რა უნდა დადოთ და რა შედეგს ელოდებით თქვენ? ალბათ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, ალბათ თქვენ კარგად იცით, რომ რუსეთი, ოკუპანტი რუსეთი არასოდეს დათმობს მის მიერ მიტაცებულ ტერიტორიებს. მაშ რაზე უნდა ელაპარაკოთ? რა გეგმით მიდიხართ და წავიდნენ უფრო სწორედ იქ თქვენი ფრაქციის დეპუტატები? დიახ, თქვენ წინასწარ ამბობთ, ანუ რომ აზრი არ აქვს მოქმედებებს. არა, მე იმას ვამბობ, რომ არ დაგვიბრუნებს ჩვენს წართმეულ ტერიტორიებს რუსეთი. ასე ვფიქრობ. საიდან გაქვთ ეს რწმენა? იცით რა, ეს ნიშნავს იმას, რომ უნდა დავამბობთ მაშინ ჩვენ წლების განმავლობაში. ეს გამოცდილება ჩვენ არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ უარი ვთქვათ მოქმედებებზე. ჩვენ ხედავთ, რა ხდება მოლდოვაში ახლა. მიდის რაღაც სერიოზული ძვრები იმისათვის, რომ გაერთიანდეს დნესტრისპირეთი, მოლდოვა და სულ სხვა ძვრები მიდის მსოფლიოში. რუსეთს ელაპარაკება ამერიკის შეერთებული შტატები, ელაპარაკება ტრამპი, რუსეთს ელაპარაკება ნატო და ელაპარაკება ნატოს გენერალური მდივანი, გენერალური მდივნის მოადგილე, რომელიც თბილისში იყო, პირდაპირ აცხადებდა, რომ ნატო ლაპარაკობს რუსებთან. და ჩვენ ახლა რა გამოდის? ვამბობთ, რომ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა უნდა აღვადგინოთ და თანაც ვამტკიცებთ იმას, რომ არავითარი ლაპარაკი არავისთან არ უნდა იყოს. ანუ ჩვენ ცხინვალს დასო ხუმს. თქვენ გჯერათ, ირმა, რომ რუსეთი დააბრუნებს ამ ტერიტორიებს და რა გეგმით მიდიხართ? ხო მეწეღან კითხეთ, ანუ იქნებ მოგვიყვე დეტალები, ვის შეხვდებიან თქვენი დეპუტატები და რა გეგმა უნდა განიხილონ იქ, საერთოდ რა საკითხები ჩავიდნენ? და კიდევ ერთი, რომ არ შეგაწყვეტინოთ, ეს ალბათ ცელი პასუხი იქნება და ინფორმატიული და ამიტომ მინდა აქვე მოვასწრო, როგორ დაიბადა ეს იდეა, ვის ეკუთვნოდა ეს იდეა და თამარ კორძაიამ კითხვა დასვა ირაკლი კობახიძის მიმართ, დააფინანსა თუ არა პარლამენტმა თქვენი წევრების მივლინება?
საერთოდ არ მაინტერესებს თამარ კორძაიას და კიდე სხვა რესპუბლიკური პარტიის მოღალატეების აზრი. აი პირდაპირ ვიტყვი, ეს ხალხი არის ქვეყნის მოღალატე, სამშობლოს მოღალატე და ისინი საკუთარი პარტიული ინტერესებისთვის ერთ წამში დათმობენ ცხინვალს და სოხუმს კი არა, დანარჩენ საქართველოსაც მიაყოლებენ და მეც გეტყვით, აი ეს ხალხი რუსები რომ შემოვიდნენ საქართველოში, რუსულ ტანკებს შემოაჯდება და ისე შემოვაგ და ჩვენ ვიქნებით ისინი, ვინც კიდე დაუპირისპირდებით ამ ძალადობას და ამ ანექსიას. ამიტომ კორძაიას განცხადებები დარჩეს კორძაიასთან. რასაკეთებდნენ ისინი, როგორ ზრუნავდნენ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, ჩვენ ეს კინო ნანახი გვაქვს. რაც შეეხება ჩვენ გეგმას, ჩვენი გეგმა არის ძალიან მარტივი. არ ყოფილა პოლიტიკური დიალოგი საქართველოს პარლამენტის წევრებსა და რუსეთის დუმის წევრებს შორის მას შემდეგ, რაც სააკაშვილი მოვიდა ხელისუფლებაში. დიახ, ეს არის ჩვენი კერძო ინიციატივა ამ ეტაპზე, ჩვენი პარტიის ინიციატივა და არა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივა, თუმცა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე თუ მხარს დაუჭერს ამ ინიციატივას, რომ გაიხსნას ეს დიალოგი და დაიწყოს საუბარი უმნიშვნელოვანეს თემებზე, როგორ უნდა დავიბრუნოთ ცხინვალი და სოხუმი, ეს იქნება ძალიან ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ცხინვალის და სოხუმის დაბრუნების გზაზე. ცარიელი ლაპარაკის დრო უნდა დასრულდეს. ჩვენი დელეგაცია ჩადის, იმიტომ რომ ვთქვათ, როგორ აღვადგინოთ ტერიტორიული მთლიანობა, როგორ შევაჩეროთ საზღვრის გადმოწევის პროცესი. კარგია, რომ პარალელურად აქცია გამართება საზღვრის გადმოწევის ზოლთან. ძალიან მნიშვნელოვანია ესეც, თუ საჭირო იქნება მეც ჩავალ ამ აქციაზე, ვერ ვხედავ მე პრობლემას, იმიტომ რომ ყველა მხრიდან უნდა იყოს მოქმედებები, მაგრამ ხო უნდა მოიხაზოს ინტერესთა სფერო, ხო უნდა განისაზღვროს რაზე ვლაპარაკობთ, რა მოქმედებებია საჭირო. სოხუმში თაობები გაიზარდა, საქართველო აღარ ახსოვთ. ჩვენ როგორ ვაპირებთ აღვადგინოთ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, როცა სოხუმში მაცხოვრებელი ახალგაზრდობის 100% უკვე აღარ უნდა საქართველოში დაბრუნება. ძალიან მცირე არის იმ ადამიანების რიცხვი, ჩვენი ასაკის ხალხია, რომლებსაც ახსოვთ საქართველო. აი რუსეთში მიდიან თქვენი წარმომადგენლები, ხვალიდან იწყება იქ შეხვედრები რუსულ პოლიტიკურ ელიტასთან და რა არის, აი თქვენ თქვით ხომ უნდა განისაზღვროსო ინტერესების სფერო და წრეო და მე გეკითხებით, აი რა ინტერესები შეიძლება გაუჩინოთ ისეთი მაშინ თქვენ რუსეთს, რომ ასეთი იმედი გქონდეთ გაღვივებული, რომ აი მე აქეთ შემომედაოთ, როგორ წეღარო, რატო გონია რომ აპრიორი უარს ითხვის რუსეთი დაგვიბრუნოს ჩვენი წართმეული ტერიტორიები. ანუ რას თავაზობთ, რას აკითხები უნდა დააყენოთ კონკრეტულად ხვალინდელ შეხვედრაზე და ვის ხვდებით? ჩვენ არა ვართ პატარა ბავშვები და არ ვფიქრობთ, რომ ეს პირველი შეხვედრა გადაწყვეტს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ბედს. ძალიან რთული მოლაპარაკებებია წინ. ნუ რა ვიფიქრებს, რომ ეს არის ადვილი პროცესი და ძალიან უნდათ იმ რუსებს შენთან დაჯდომა და ლაპარაკი ამაზე. ამიტომ ჩვენი ინტერესების სფერო, მე მკაფიოდ ვისაუბრე ამაზე და ეხლაც დავაკონკრეტებ, ეს არის ცხინვალი, სოხუმი, დევნილების დაბრუნების საკითხი თუნდაც, ეს არის საზღვრის გადმოწევის პროცესის შეჩერება. ძალიან ბევრი თემა, რასაც ჩვენ დავდებთ დღის წესრიგში და შემდეგ იქნება გადასარევი, თუ რუსული მხარე იტყვის, რომ ეს შეხვედრები უნდა გაგრძელდეს. მე წეგან ვახსენე მოლდოვეთის თემა და დნესტრისპირეთის საკითხი. დუმაში კალაშნიკოვი კონკრეტული კომიტეტის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს მოლაპარაკებების ამ ჯგუფს მოლდოვეთში და სწორედ კალაშნიკოვთან იქნება შეხვედრა ჩვენი ფრაქციის წევრების. მე არ ვიცი რა გამოდნება ამ შეხვედრიდან, არავინ არ იცის რა გამოვა ბოლოს. კარგი იქნება თუ დაფიქსირდება სულისკვეთება, რომ უნდა გაგრძელდეს დიალოგი. სინამდვილეში დიალოგს რუსეთთან უნდა აწარმოებდეს საქართველოს მთავრობა, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს მთავრობა არის სააკაშვილის, რესპუბლიკური პარტიის, კიდევ სხვა დანარჩენი ეგრეთ წოდებული რუსეთის მოწინააღმდეგე და სინამდვილეში საქართველოს ინტერესების მოწინააღმდეგე პოლიტიკური ჯგუფების იდეოლოგიის ძევალი.
და ჩვენ ამ კომპლექსისგან უნდა გათავისუფლდეს. გასაგებია, თუმცა თქვენმა ოპონენტებმა ვიზეც მითხარით, რომ არ მაინტერესებსო მათი აზრიო, იგივე მაგალითად რესპუბლიკელების პოლიტიკურმა მდივანმა თამარ კორძაიამ, თქვა 2 საათიან ამბებში, რომ სინამდვილეში ეს არის ოცნების გეგმა, რადგან პატრიოტთა ალიანსი არის ბიძინა ინაშვილის ხელდასმული და ოცნება პატრიოტთა ალიანსის მეშვეობით აკეთებს იმ საქმეს, რაზეც თავად ვერ ბედავს ღია განცხადებების გაკეთებას. ეს არის ჩემი ბოლო კითხვა, ირმა, რა სიტყვით? იცით რა, კიდე ერთხელ ვამბობ, ქალბატონი კორძაი არ მიმაჩნია იმ პოლიტიკურ პერსონაჟად, რომლის კომენტარებზეც მე უნდა ვაკეთო კომენტარი. ამერიკის შეერთებული შტატები მეორე მსოფლიო ომის დროს გიმლერს ელაპარაკებოდა. და ჩვენ როგორ გვინდა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა აღვადგინოთ, თუ დაუშვებთ იმას, რომ აქედან არაფერი არ გამოვა, რომ ის არის ოკუპანტი, რომ დაკარგული გვაქვს უკვე. თუ დაკარგული გვაქვს, მაშინ გავრჩებთ და ვთქვათ, რომ ვაღიარებთ, რომ აღარ არის ჩვენი სოხუმი და ცხინვალი. მე არ ვაღიარებ ამას. არასდროს არ ვაღიარებ იმას, რომ სოხუმი და ცხინვალი ჩვენი არ იქნება ოდესმე. და ყველა ის ადამიანი, ვინც ითქვის, რომ არ უნდა წახვიდეთ, არ უნდა ილაპარაკოთ, აი ის არის ანტისახელმწიფოებრივად მოაზროვნე და ის არის ანტიეროვნულად მოაზროვნე, ვინც ამას ითქვის დღეს. იმიტომ რომ უნდა დამთავრდეს სააკაშვილის იდეოლოგიის წნეხის ქვეშ ცხოვრება და ეს სააკაშვილი კიდევ ვამბობ, რომლის იდეოლოგიის ქვეშ დღესაც ცხოვრობს საქართველოში გარკვეული პოლიტიკური სპექტრი, სამხედრო დამნაშავეა და უნდა გასამართლდეს იმ დანაშაულებებისთვის, რაც 2008 წელს ჩაიდინა. ამიტომ ჩვენი მიზანი არის გაიხსნას კარი, აი პირველი კარი პოლიტიკური დიალოგის ქართველ და რუს დეპუტატებს შორის. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვართ პატარა ბავშვები და კარგად გვესმის, რომ დიდი დარტყმები წამოვა, მაგრამ მოვერევით ამ დარტყმებს ჩვენი სამშობლოს გამო და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის იმედით. იმიტომ რომ პარლამენტში ჯდომა და ხმის არ ამოღება და მარტო იმისი დეკლარირება, რომ უნდა მივიღოთ რაღაცა რეზოლუციები და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა თავდება რეზოლუციებში, აი ეს არის დანაშაული. საჭიროა ქმედებები და მზადვართ მოერიოთ დარტყმებსაც პირდაპირ ამ. მადლობა დიდი. კალაშნიკოვის გარდა ხომ ვერ დამიკონკრეტებთ კიდევ რა შეხვედრებია და ვისთან და უნდა დაგემშვიდობოთ? უბრალოდ თქვენ ხართ ეხა ინფორმაციის მთავარი წყარო ჩემთვის და ამიტომ 2 წუთით გადამიცდა. იქნებ მითხრათ კიდევ ვისთან იგებთ? ეს შეხვედრები გაგრძელდება 2 დღის მანძილზე ხვალდაზეთ. შემდეგ ჩვენი ფრაქციის წევრები დაბრუნდებიან თბილისში, მაგრამ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, იქვე გააკეთებენ პრესკონფერენციას და ყველა დეტალი მედიისთვის იქნება ცნობილი. ძალიან დიდი მადლობა, ირმა. ჩვენ საჯარო პოლიტიკის მომხრე ვართ, ინგა. ჩვენ არ გავპარულვართ მოსკოვში და სხვადასხვა პოლიტიკოსების მსგავსად არც ლავროვს ვებაჭრებოდით არჩევნები და გვიფინანსებო დავით უსუფაშვილის მსგავსად და არც არავის. ჩვენ საჯარო პოლიტიკის მომხრე ვართ, თქვით მზად ვართ რუს დეპუტატებთან დიალოგისთვის, მივიღეთ გამოხმაურება, ჩავედით. გამოგვივა ეს საქმე, ძალიან დაგვეხარდება. არ გამოგვივა და ამასაც ღიათ ვიტყვით. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ირმა ინაშვილი, პარლამენტის ვიცესპიკერი და პატრიოტთა ალიანსის ლიდერი იყო, დღის ამბების სტუმარი. მე მას ვემშვიდობები. მაშასე ირმა ინაშვილმა თქვა, რომ დსთ-ს საკითხებში სახელმწიფო სათათბიროს კომიტეტის თავმჯდომარეს კალაშნიკოვს შეხვდებიან პატრიოტთა ალიანსის წევრები, რომლებიც დღეს გაემგზავნენ მოსკოვში. რამდენიმე წუთში მე შეკითხვებს დავუსვამ ქართულ ოცნებას, მანამდე ნინო გოგუაძე, თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი. მადლობა ნინო, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას.